Gurjanshi or Maghal Sartulian Satskhorobel Korpus Meris Tana dafinansebit reabilitatsia utardeba. Samshaobis sanapiros merve da Shalikashulis me-12 nombrebshi mimdinareobs. Adgilobrivi khelisupleba kidev or ganatskhats ganikhelavs. Proekti romelits 2022 წლიდან დაინერგა ამხანაგობების Tana dafinansebas ithvalistsinebs. Meris infrastrukturis samsakhuris informatsiit tsels 200000 lari aris gamoqopili samshaobze. Amkhanagobebis shesaknelad ki matskhoreblebis 100% Sentiani tahpobit, surule masajero reester sunt da mimarton. Ის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობების თანადაფინანსება. Ამ შემთხვევაში განაცხადდა უკმაყოფილდა ორ ამხანაგობას, ეს არის სანაპიროს ქუჩის ნომერი 8-ის მაცხოვრებლების განცხადება, რომელიც განისაზღვრა 25000 ლარით. Ამ პროექტის ფარგლებში მოხდება როგორც სადარბაზოს კარის, ასევე კიბისა და მოაჯირების შეცვლა, ასევე სადარბაზოს კედლების აღდგენა და მუშაობა შეღება. Ასევე შემოტანილი ჰქონდათ, რომელიც დაკმაყოფილდა შალიკაშვილის ქუჩის 12-ის მცხოვრებლებს, მათი ღირებულება განისაზღვრა 6500 ლარით, მოხდა სადარბაზოებში რკინისკარების მოხდება სადარბაზოებში რკინისკარების მონტაჟი, რომელიც აქამდე არ ყოფილა. Ელექსი საჭიროა დარეგისტრირდეს ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობა, რომელიც უნდა მოიცავდეს 100%-იან თანხმობას კორპუს მაცხოვრებლების, ირჩევენ ამხანაგობის თავმჯდომარეს, შესაბამისი აზომით ნახაზებით მომართავენ გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიას, ამის შემდგომ ჩვენ გავცემთ შესაბამის თანხმობას, რომელიც მიაქვს საჯარო რეესტრში და რეგისტრირდება. Შემდეგ უკვე მომართავენ თანადაფინანსებას. Თანადაფინანსებას რაც შეეხება 10%-იან თანადაფინანსება არის კორპუსის მაცხოვრებლების, 90%-იან გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიის.